მოგესალმებით. მოკლედ დღეს შემოგთავაზებთ ახალი თეორიის მონახაზს. ახალი თეორიის მონახაზს, მის საფუძვლებს, ბევრი კითხვა მაქვს მე თვითონ ამ თეორიასთან დაკავშირებით და იმედია დისკუსიის დროს ვისაუბრებთ ამაზე. მოკლედ დღეს ვისაუბრებთ სოციალური უფლებების რადიკალურ პოტენციალზე. მიმოვიხილავ ადამიანის უფლებების წამყვან თეორიებს, ასევე უფლებების მარქსისტულ კრიტიკას. ჩემი მიზანია მარქსისტული კრიტიკის გათვალისწინების მიუხედავად დავამტკიცო, რომ უფლებები შეიძლება გამოვიყენოთ რადიკალური მიზნებისათვის. ჩემი აზრით შესაძლებელია ასე ვთქვათ გამოვგლიჯოთ ძალაუფლებას უფლებების როგორც შინაარსის, ასევე ფორმის განსაზღვრის პრეროგატივა. ამისთვის ინდივიდუალური სოციალური უფლებები უნდა გავიგოთ სტრატეგიულად, როგორც საშუალება და არა მიზანი. სწორედ ინდივიდუალური სოციალური უფლებების სტრატეგიული გამოყენებით შეიძლება შეიქმნას პოლიტიკური სივრცე, სადაც უფლებების გადააზრება მოხდება ინდივიდუალური უფლებებიდან უკვე რაღაც სოციალურ კომუნალურ უფლებებზე. დღეს ვისაუბრებ იმაზე, თუ როგორ გამოიყენება უფლებები ერთის მხრივ, როგორც პოლიტიკური იარაღი კაპიტალისტური სოციალური ურთიერთობების ფუნდამენტური კრიტიკისათვის და მეორეს მხრივ, როგორც პოლიტიკური ენა, რომლითაც ჩვენ ვჯელობთ ახალი ტიპის საზოგადოებაზე და ურთიერთობებს. მაგალითისთვის მოვიყვან სოციალურ მოძრაობა ვია კამპესინას, რომელიც ჩემი აზრით ერთის მხრივ აკრიტიკებს სოფლის მეურნეობაში გაბატონებულ კაპიტალისტურ ურთიერთობებს და აკეთებს ამას ინდივიდუალური სოციალური უფლებების ენით და მეორეს მხრივ ინიცირებს პოლიტიკურ პროცესს, სადაც სხვა ტიპის ურთიერთობებზე მიდის მსჯელობა უკვე სოციალური კომუნალური უფლებების ენით. მოკლედ დავიწყოთ ნენსი ფრეიზერის თეორიით საჭიროების ინტერპრეტაციის პოლიტიკის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად საჭიროებებს წარმოგვიდგენენ ხოლმე როგორც ბუნებრივს, ფრეიზერისათვის საჭიროებები ყოველთვის კონტექსტუალურია. რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული ზოგადი საჭიროებები, რომელიც არ არის საკამათო, მაგალითად ზოგადი საჭიროება, ან შეიძლება არ იყოს საკამათო, ზოგადი საჭიროება საკვების ან საცხოვრისის, მაგრამ როგორც კი ვიწყებთ იმაზე მსჯელობას, თუ რა იგულისხმება საკვებისა და საცხოვრისის ქვეშ და როგორ უნდა დაკმაყოფილდეს ის, ხვდებით უამრავ კითხვას და საწინააღმდეგო აზრს. მაგალითად, საცხოვრისთან მიმართებაში ჩნდება კითხვები, რა არის ადეკვატური საცხოვრისი, რა იგულისხმება მასში, გეოგრაფიულად სად უნდა იყოს ეს საცხოვრისი, ქალაქში თუ ქალაქს გარეთ, ახლო საჯარო სკოლებთან, სამუშაო ადგილებთან, თუ არა, რა პოლიტიკა უნდა გაატაროს სახელმწიფომ ამ პრობლემის გადასაჭრელად, საგადასახადო შეღავათები ინვესტორებისათვის, თუ სრული დეკომოდიფიკაცია საცხოვრისის და ასე შემდეგ. ეს ყველა საკითხი, ეს ყველა საჭიროება საკამათოა, მათი საჯარო სივრცეში გამოტანით საჭიროებები კარგავს ბუნებრიობის ილუზორულ იერს და ხდება კრიტიკისა და დავის საგანი. ვინაიდან საჭიროებები არ არის წინასწარ განსაზღვრული, არამედ პოტენციურად პოლიტიკის საგანია, ფრეიზერი თავაზობს ფოკუსირდეთ არა საჭიროებების დაკმაყოფილების პოლიტიკაზე, არამედ საჭიროებების ინტერპრეტაციის პოლიტიკაზე. საჭიროებების პოლიტიკა არ დაიყვანება წინასწარ განსაზღვრული საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის ბრძოლაზე. აუცილებელია გამოვიძიოთ ის, თუ რა არის კონკრეტული საჭიროების შინაარსი, ვინ იღებს გადაწყვეტილებას ამ შინაარსის განსაზღვრაზე, რამდენად გახსნილი და პლურალისტულია ის საჯარო სივრცე, სადაც საჭიროების ინტერპრეტაცია წარმოებს. ფრეიზერი განასხვავებს საჭიროებების სამი სახის დისკურსს, რომელიც მთლიანობას შეადგენს საჭიროების ინტერპრეტაციის პოლიტიკას. ესენია ოპოზიციური, რეპრივატიზაციისა და ექსპერტების დისკურსები. ძალიან უღარ გავაგრძელოთ, საჭიროების ოპოზიციური დისკურსი წარმოებს ოფიციალური ინტერპრეტაციების წინააღმდეგ ინტერპრეტაციებისა, რომლებიც საჭიროებების დეპოლიტიზაციას ცდილობენ, ან ამ საკითხის პრივატიზებით, ანუ კერძო სფეროში გადასროლით, ან პოლიტიზირებადი საჭიროებების ექსპერტული ცოდნისთვის მიბარებით და მათი ადმინისტრირებით. ამის საწინააღმდეგოდ ოპოზიციური დისკურსი ცდილობს გახსნას სივრცე, სადაც მოახდენს საჭიროებების პოლიტიზირებას. პირდაპირ მაგალითზე რომ გადავიდეთ, ეს არის ჩვენი მოხსენების მთავარი მაგალითიც. არსებობს ასეთი ოფიციალური ჩარჩო, რომელსაც იყენებს გაერო და რიგი საერთაშორისო ორგანიზაციებისა გლობალური შიმშილის დაძლევისა და საკვებთან დაკავშირებული პრობლემების გადაჭრისთვის, რომელსაც ჰქვია საკვების უსაფრთხოება, food security. ამ ჩარჩოს თანახმად საკვების უსაფრთხოება მიღწეული იქნება მაშინ, როცა ყველას ინდივიდუალურად მიუწვდება ხელი საკვებზე. ამ ჩარჩოს ფარგლებში ჩვენ ხვდებით ორივე ოფიციალურ დისკურსს, რეპრივატიზაციისა და ექსპერტულს, რომლებიც ოპერირებენ საჭიროების გარკვეული წინასწარ არსებული განსაზღვრებით და ამ საჭიროებების დაკმაყოფილება საკითხის სამეწარმეო სფეროსთვის გადაცემით ან ექსპერტთა თემით ცდილობენ.
თუმცა არსებობს ალტერნატიული ჩარჩო, რომელიც ოფიციალური ჩარჩოს მიერ საკითხის დეპოლიტიზაციას ეწინააღმდეგება და ხაზს უსვამს საკვების წარმოებისა და დისტრიბუციის სისტემებზე კონტროლის მნიშვნელობას და არა უბრალოდ საკვებზე ხელმისაწვდომობას. ეს ჩარჩო არის საკვების სუვერენიტეტი, რომელიც წარმოადგენს ზუსტადაც რომ ოპოზიციური დისკურსის მაგალითს. ანუ საკვების სუვერენიტეტი, როგორც ოპოზიციური დისკურსი, ცდილობს პოლიტიზირება მოახდინოს იმ თემების საჯარო სივრცეში გამოტანით, რომლებიც ოფიციალურ დისკურსებიდან გამქრალია. ამ დისკურსის მედროშე გახლავთ ტრანსნაციონალური მოძრაობა წვრილი ფერმერების, გლეხების სახელად ვია კამპესინა. ვია კამპესინა გამოჩნდა 90-იან წლებში სამხრეთ ამერიკაში, როგორც პასუხი სოფლის მეურნეობაში გაბატონებულ ნეოლიბერალურ პოლიტიკაზე. ანუ პოლიტიკაზე, რომელმაც ვია კამპესინას ნარატივის თანახმად შექმნა სიტუაცია, სადაც გლეხი აღარ არის თვითკმარი და უფრო დამოკიდებული ხდება ბაზარზე. ნეოლიბერალურმა პოლიტიკამ საფრთხე შეუქმნა ადგილობრივ თემებს, მათ კულტურულ პრაქტიკებს, ბუნებას, ბიომრავალფეროვნებას. ვია კამპესინას მტკიცებით ამ პოლიტიკის შედეგია გლობალური შიმშილიც. დღეს ვია კამპესინა წარმოადგენს მოძრაობების მოძრაობას, შედგება 150-მდე ორგანიზაციისაგან, გადაჭიმულია 70-ზე მეტ ქვეყანაზე და მოიცავს 200 მილიონზე მეტ ადამიანს. უზარმაზარი მოძრაობა, რომელიც აქტიურად არის ჩართული დემონსტრაციებში, მიწების ოკუპირებაში, ლობიზმში და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, მისი ვია კამპესინას მიზანია საკვების სუვერენიტეტის უზრუნველყოფა, თუმცა საკვების სუვერენიტეტი მრავალფეროვანი და მრავალმხრივი ცნებაა. ერთ-ერთ კონფერენციაზე 2007 წელს ვია კამპესინამ განსაზღვრებად შემოგთავაზა, დრო არ მაქვს ახლა რომ მთლიანი ცდა მოიყვანო, ეს არის ნაკრები უამრავი მიმართულებისა და მიზნისა, რომელიც საკვების სუვერენიტეტის ქვეშ მოიაზრება, დაწყებული ჯანმრთელ საკვებზე ხელმისაწვდომობით, გაგრძელებული ეკოლოგიური მდგრადობით, დამთავრებული სამართლიანი ვაჭრობით და გენდერული თანასწორობით. ჩემი მიზანი გამოვარჩიო რადიკალური ნაწილი, რადიკალური განზომილება საკვების სუვერენიტეტისა და ვია კამპესინას ბრძოლისა ზოგადად. ჩემი აზრით ამგვარი რადიკალური ტრანსფორმაციული მიზანი მდგომარეობს შემდეგში. ვია კამპესინა ცდილობს საკვების არსებულ გლობალურ რეჟიმში არამხოლოდ შეასწოროს კაპიტალიზმის ექსცესები, თუმცა ამ უკანასკნელსაც ცდილობს სხვადასხვა მიმართულებით, არამედ კაპიტალისტური ლოგიკა აღმოფხვრას. ვია კამპესინას მიზანია, როგორც თავად აღნიშნავს, მსოფლიოს დაპურება და აქ მსოფლიოს დაპურება უნდა გავიგოთ როგორც თვითმიზანი და არა როგორც ბაზრის იმპერატივი. ანუ თუ კაპიტალისტური სასაქმლო გაცვლის დროს შენი საჭიროება არის ჩემი საშუალება და ვიმაყოფილო ჩემი საჭიროება, ანუ შენი საჭიროების მიმართ მე მაქვს ეგოისტური დამოკიდებულება, მსოფლიოს დაპურება როგორც თვითმიზანი ეწინააღმდეგება ამ ლოგიკას. ამ რადიკალური განზომილების გასაგებად შემოვაქვს ჩემი მოხსენებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კონცეფტი, რომელსაც ქვია რადიკალური საჭიროება. ეს არის მარქსის კონცეფტი, რომელიც აგნეს ჰელერმა დაამუშავა და რომელიც აღნიშნავს საჭიროებას, რომელიც წარმოიშობა დომინაციაზე და ჩაგვრაზე დაფუძნებულ სისტემაში და რომელიც დაკმაყოფილებაც არსებულ სისტემას არ წაუძლევს. მარქსი განასხვავებს რადიკალურ საჭიროებას ინტერესის კონცეფტისაგან. ინტერესი იქნება ეს ინდივიდუალური, კლასობრივი თუ საზოგადოებრივი. ვერ ცდება არსებული სისტემის შესაძლებლობების ფარგლებს, მაგალითად კლასობრივი ინტერესი შეიძლება იყოს მუშათათვის ხელფასის და ინტერესი, რომელიც პირიქით ამყარებს მუშების იდენტობას და აუცილებლად გულისხმობს კაპიტალისტური კლასის არსებობას. მაგალითად, ვია კამპესინას მოთხოვნა გლეხებისათვის მათი პროდუქტის სამართლიან ფასად გასხვისების შესახებ ეწერება კლასობრივ ინტერესში. ასევე საზოგადოებრივი ინტერესი ნიღბავს კლასობრივ დანაწილებას საზოგადოებისა და წარმოაჩენს დაპირისპირებულ კლასებს როგორც საერთო ინტერესის მატარებელს. ძალიან სწრაფად ყურმევდივარ. და ბოლოს ინდივიდუალური ინტერესი პირდაპირ ეწერება ეგოისტური საჭიროებების სისტემაში, რომელიც კაპიტალისტური საზოგადოებისთვისაა დამახასიათებელი. ანუ ინტერესის კონცეფტი ეწერება კაპიტალისტურ ლოგიკაში. რადიკალური საჭიროება კი ქმნის არსებული სისტემის გადალახვის შესაძლებლობას. ეს არ არის ბუნებრივი საჭიროება, ეს არის კონტექსტუალური, კონკრეტულ ინსტიტუციონალურ გარემოში წარმოქმნილი საჭიროება, რომელიც ვერ კმაყოფილდება არსებულ გარემოში. მარქს მოყავს თავისუფალი დროის მაგალითი, თავისუფალი დროის საჭიროება წარმოიშობა კაპიტალისტურ საზოგადოებაში, მაგრამ მისი დაკმაყოფილება გარკვეული ეტაპის შემდეგ ეწინააღმდეგება კაპიტალისტური აკუმულაციის ლოგიკას და ხდება რადიკალური საჭიროება. რა თქმა უნდა, თავისუფალი დრო შეიძლება გამოიხატოს ინტერესის კონცეფტითაც, მაგალითად კლასობრივი ინტერესი, თორსა მუშები თხოვენ ნაკლებ სამუშაო საათებს, მაგრამ მაშინ როცა ეს მოთხოვნა კაპიტალისტური სისტემის სტრუქტურულ ლიმიტს მიაღწევს, ის იქცევა რადიკალურ საჭიროებად. ანუ რადიკალური საჭიროების არტიკულირება არის იმანენტური კრიტიკა არსებული სისტემის, რომელსაც შემოაქვს გარკვეული რღვევა დისკურსში და ამის გამო ახდენს ამ სისტემის გადალახვის აუცილებლობის დემონსტრირებას.
ვია კამპესინას მოთხოვნამ სოფლიოს დაპურების თაობაზე სწორედ რადიკალური საჭიროების ცნებით შეგვიძლია ახსნათ. Ანუ თუ სოფლიოს დაპურება კაპიტალისტურ სისტემაში შექმნილი საჭიროებაა, თუ გლეხების მიერ ამის გაკეთებაც არსებული საჭიროებაა, გლეხები დღეს უზრუნველყოფენ 70%-ზე მეც სოფლიო საკვების, მაშინ საკვების უზრუნველყოფა საბაზრო პრინციპის გარეშე წარმოადგენს რადიკალურ საჭიროებას, რომლის გაყმაყოფილებაც არსებული სოციალური ურთიერთობების ფარგლებში შეუძლებელია. Რომ გავაერთიანოთ ფრეიზერის თეორია საჭიროების ინტერპრეტაციის პოლიტიკის ცნებასთან, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვია კამპესინა ჩართული არის რადიკალური საჭიროების პოლიტიკაში ოფიციალური დისკურსების წინააღმდეგ. პოლიტიკაში, რომელიც მიანიშნებს სისტემის ფუნდამენტურ პრობლემებზე, ფუნდამენტურ ნაკლოვანებებზე და რომელიც ინიცირებს პოლიტიკურ სივრცეს, სადაც ახალი საზოგადოების კონტურები შეიძლება გამოიკვეთოს და ამგვარი საზოგადოება დაფუძნდეს. რაც თავარია, ვია კამპესინა იყენებს ადამიანის უფლებების ენას და მიუადგენთ როგორც ინა ჩვენ თემას. უფლებების ენას მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ამ ბრძოლაში. ამჟამად გაეროში მაგალითად მიმდინარეობს მუშაობა გლეხების უფლებების შესახებ დეკლარაციაზე. ამიტომ ამ დეკლარაციის პოლიტიკურ ინტერპრეტაციას მომავალში დიდი მნიშვნელობა ექნება. ასე რა თქმა უნდა, თავისთავად ვია კამპესინა იყენებს საკვების უფლების ენას ოფიციალური განსაზღვრებით, რომელთაც საკვების უსაფრთხოების ჩარჩოს ოფიციალური ჩარჩო ხელმძღვანელობს. საკვების უფლება რეალიზებულია მაშინ, როდესაც ყველა კაცს, ქალს და ბავშვს ნებისმიერ დროს აქვს სათანადო საკვებზე ფიზიკური და ეკონომიური მისაწვდომობის ან მისი შოვნის საშუალება. ეს განმარტება ზედმეტად დიდ ადგილს ტოვებს რეპრივატიზაციისა და ექსპერტების დისკურსებისათვის. ოფიციალური დისკურსებისგან განსხვავებით, ვია კამპესინას ადამიანის უფლება საკვებზე, ჩემი აზრით, ესმის და იყენებს არა როგორც მოთხოვნას ინდივიდის საკვებით უზრუნველყოფაზე, არამედ როგორც ერთისმხრივ პოლიტიკურ იარაღს არსებული ინსტიტუციონალური სისტემების კრიტიკისათვის და რადიკალური საჭიროების არტიკულირებისათვის და მეორესმხრივ როგორც იდეას, რომელიც გარშემოც ინიცირებს საკვების წარმოებისა და დისტრიბუციის ახალი სისტემების შესახებ მსჯელობას. კითხვა, რომელსაც პასუხი მინდა გავცე ამ მოხსენებაში, არის შემდეგი. შესაძლებელია თუ არა სოციალურმა უფლებებმა გამოხატონ არამხოლოდ ინდივიდუალური საჭიროების დაკმაყოფილების მოთხოვნა, არამედ არსებული ინსტიტუციონალური სისტემების კრიტიკა, რადიკალური საჭიროების არტიკულირებით და დააფუძნოს ახალი სისტემა. მაგრამ მანამდე გავიგოთ, რატომ შეიძლება იყოს პრობლემა უფლებების ენის რადიკალური მიზნებისთვის გამოყენება. აუცილებელია გავაანალიზოთ ის საფრთხეები, რაც თან ახლავს ადამიანის უფლებების პოლიტიკას. ამ მიზნით განვიხილავ მარქსისტულ კრიტიკას, გადავწყვიტე არ ვილაპარაკო თავად მარქსის კრიტიკაზე, რომელიც მან წარმოადგინა სტატიაში ებრაული საკითხის შესახებ. ამის ნაცვლად ვისაუბრებ მარქსის კრიტიკის ორ განცხობაზე, ინტერპრეტაციაზე, რომელსაც უწოდებ ლეგალიზმისა და დეპოლიტიზაციის კრიტიკას. პირველს განვიხილავ ევგენი პაშუკანიცის თეორიის თარგლებში და მეორეს მარქსის უენდი ბრაუნის ეული ინტერპრეტაციის საფუძველზე. დავიწყოთ ლეგალიზმის კრიტიკით, ანუ ინდივიდუალური უფლებების სამართლებრივი ფორმის კრიტიკით. ამ კრიტიკის გაგებით მივხვდებით, რატომ არის პრობლემატური რადიკალური პოლიტიკის მიზნად უფლებებისათვის სამართლებრივი ფორმის მიცემა. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, თუ ადამიანის უფლებების გაცხადება მიზნად ისახავს უფლებების ლეგალიზებას ინდივიდუალური უფლებების ფორმით, ამგვარი პრაქტიკა ვერ იქნება რადიკალური პოლიტიკის გამომხატველი. რატომ? ამის გაგებაში დაგვეხმარება სამართლის ცნობილი, როგორც გითხარით, თეორეტიკოსი ევგენი პაშუკანისი. პაშუკანისის სამართლის თეორია შეიძლება შევადაროთ მის თანამედროვე სამართლის ორ მარქსისტულ სკოლას. ერთი ამგვარი სკოლისთვის სამართალი იყო უბრალოდ იდეოლოგიური იარაღი, რომელიც ნიღბავდა ექსპლუატაციას და თანასწორობას, და მეორე სკოლისთვის სამართალი იყო ძალადობრივი ინსტრუმენტი გაბატონებული კლასის ხელში. პაშუკანისი არ უარყოფდა სამართლის იდეოლოგიურ და ძალადობრივ ხასიათს, მაგრამ მისი აზრით სამართლის თეორია ვერ დაიყვანება ამ ორ ფუნქციაზე. ასე რომ იყოს, მაშინ შესაძლებელია წარმოვიდგინოთ რაღაც პოსტკაპიტალისტური საზოგადოება, სადაც სამართალს განსხვავებული შინაარსი და ფუნქცია ექნება და იმოქმედებს როგორც უკლასო საზოგადოების ნორმატიული სისტემა. პაშუკანისისთვის ეს შეუძლებელია, მისი აზრით პრობლემა არა შინაარსში ან სამართლის კონკრეტულ გამოყენებაში, არამედ თავად სამართლის ფორმაში. ანუ სამართალში აქ იგულისხმება ლიბერალური სამართლებრივი სისტემა, რომელიც ემყარება საჯაროსა და კერძოს გამიჯვნას და ინდივიდუალურ უფლებებს. ეს სამართალი პაშუკანისისთვის კონცეპტუალურადაც და ისტორიულადაც კაპიტალიზმის პროდუქტია და გაქრება კაპიტალიზმთან ერთად.
რაც გულისხმობს პაშუკანის. პაშუკანის მიდგომა რომ გავიგოთ, კიდევ ერთი შედარება გავაკეთოთ ახლა უკვე სამართლის წამყვან თეორიასთან პოზიტივიზმთან. პოზიტივიზმის თანახმად სამართლებრივი ნორმა ქმნის სამართლებრივ ურთიერთობას. ანუ მაგალითად საკუთრების უფლება ქმნის საკუთრების ურთიერთობებს სუბიექტებს შორის. თავად ნორმა მიიღება ზემოდან ქვემოთ. პაშუკანისი თავდაყირა ატრიალებს ამ სტრუქტურას, ანუ სტრუქტურას, რომლის მიხედვითაც ზემოდგომი ინსტანცია ქმნის ნორმას, ხოლო ნორმა ქმნის სამართლებრივ ურთიერთობას. პაშუკანის აზრით, თავად სოციალური ურთიერთობა ქვემოდან ზემოთ მოითხოვს ნორმის შექმნას. კერძო ურთიერთობების სუბიექტებს შორის წარმოშობს ნორმის საჭიროებას და არა პირიქით. ამ პერსპექტივიდან ცდილობს პაშუკანისი სამართლის ფორმის ახსნას. მისთვის კერძო სუბიექტებს შორის ურთიერთობა და კერძო სამართალი არის სამართლის საფუძველი, ხოლო საჯარო სამართალი მეურადი ფენომენია, მისგან აღმოცენებული. ანუ პაშუკანისის მკითხებით სამართალი დღევანდელი ფორმით აღმოცენდა კაპიტალისტური ურთიერთობების განზოგადებისა და უნივერსალიზაციის შედეგად და განუყოფელი ნაწილია ამ ურთიერთობების. რას აკეთებს სამართალი? სამართალი ახდენს ინდივიდების აბსტრაგირებას მათი კონკრეტული სოციალური ყოფისგან და ქმნის ამ ინდივიდებისგან სამართლებრივ სუბიექტებს, რომლებიც აღჭურვილი არიან თანაბარი უფლებებით. ანუ სამართლის პერსპექტივიდან ყველა ადამიანი თანასწორია და თავისუფალი, მიუხედავად სოციალური სტატუსისა და შესაძლებლობების. სამართალი გვთავაზობს ფორმალურ თანასწორობას და თავისუფლებას. თუმცა ეს არ უნდა გავიგოთ მარტივად, როგორც სამართლის იდეოლოგიური ფუნქცია, თითქოს სამართლის მთავარი პრობლემა იყოს, რომ ის მალავს რეალურ თანასწორობას. არა, სამართლის მიერ ბოძებულ თავისუფლებას და თანასწორობას მატერიალური შედეგები აქვს და აუცილებელია კაპიტალისტური სისტემისთვის. ეს გარკვეული გაგებით მართლაც არსებული თანასწორობა და თავისუფლება, ამ მის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ფუნდამენტური კაპიტალისტური ურთიერთობა სასაქონლო გაცვლა. პაშუკანისისთვის სამართლის ბუნების გასაგებად და იმ ისტორიული კონტექსტის გასაგებად, რამაც სამართლის საჭიროება შექმნა, სწორედ სასაქონლო გაცვლას უნდა შევხედოთ. სასაქონლო გაცვლა მოიხსენება ხასიათდება იმით, რომ საქონლის ღირებულება, გაცვლითი ღირებულება განისაზღვრება საბაზრო პრინციპით და არა გაყიდვის ნებით და თუ სხვა საგარეშე ფაქტორის ჩარევით. იმისთვის, რომ ბაზარმა განსაზღვროს ღირებულება, ამისთვის გამყიდველსა და მყიდველს შორის უნდა არსებობდეს თანასწორობა. რათა ვერც ერთმა მოახერხოს ზეგავლენა ღირებულებაზე. ამასთან გაცვლა რომ მოხდეს, აუცილებელია სუბიექტები იყვნენ თავისუფალი თავიანთ გადაწყვეტილებაში დადონ ხელშეკრულება. ამიტომ იმდენად გადაჯაჭვულია სასაქონლო გაცვლითი ურთიერთობები სამართლებრივ ურთიერთობებს, რომ მათი გამოცალკავება ფაქტობრივად შეუძლებელია. სამართლის როგორც დამოუკიდებელი კატეგორიის გამოყოფა ხდება კონფლიქტის დროს, კერძო ინტერესებს შორის კონფლიქტის დროს, სწორედ კერძო სუბიექტებს შორის კონფლიქტის შესაძლებლობა ქმნის სამართლის საჭიროებას. თავად სამართალი ამ კონფლიქტს უმკლავდება, თუმცა ისე, რომ კაპიტალისტური ურთიერთობებს ხელშეუხებელ სტოვებს. ამ თეორიას აკრიტიკებენ ხოლმე იმის გამო, რომ თითქოს ეს თეორია მხედველობაში არიღებს მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ადმინისტრაციული სამართლის განვითარებასა და კეთილდღეობის სახელმწიფოს შექმნას. რომ თითქოს სახელმწიფოს მიერ კერძო ურთიერთობებში ჩარევა მატერიალური თანასწორობის უზრუნველყოფის მიზნით დაანგრია პაშუკანისის თეზა სამართლის ფორმალური ბუნების შესახებ. მაგრამ პირიქი, თუ რამე ადმინისტრირების განვითარებამ და განვრცობამ პაშუკანისის თეორია განამტკიცა. თავისი ფორმალური ბუნებიდან გამომდინარე, სამართლებრივი ჩარევა კერძო ურთიერთობებში, თუნდაც ინდივიდის მატერიალური პირობების გაუმჯობესების მიზნით, საბოლოო ჯამში ასრულებს უფლებაუნარიანი სუბიექტის ფორმირების ფუნქციას. სუბიექტისა, რომელსაც შეუძლია მონაწილეობა მიიღოს კაპიტალისტურ საბაზრო ურთიერთობებში, როგორც თანასწორმა და თავისუფალმა სუბიექტმა. სახელმწიფოს ჩარევა პასუხია გარკვეულ ხარვეზებზე სასაქონლო გაცვლაში, რომელიც კლასობრივი კონფლიქტის შედეგად იქმნება და მიზნად ისახავს ამ კონფლიქტის სიმპტომების განკურნებას. ბევრი დაწერილა მის შესახებ, თუ როგორ ახდენს კეთილდღეობის სახელმწიფო კაპიტალიზმის კვალწარმოებას, ამით აღარ შეგაწყვეტთ თავს. დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამართლებრივად გარანტირებული ინდივიდუალური სოციალური უფლებები პასუხია საკუთრების უფლების რეჟიმზე და ის ავსებს ამ რეჟიმის ხრელებს და ხარვეზებს და სხვანაირად არ ძალუძს. ანუ ინდივიდუალური უფლებები ჩვენ ვრჩებით კაპიტალისტურ ურთიერთობებში. სწორად უნდა გავიგოთ მეორე მარქსისტული კრიტიკა დეპოლიტიზაციის კრიტიკას. საუბარი აქ არის არა მარტო და არა იმდენად იმაზე, თუ როგორ ნიღბავს თანასწორი უფლებების ენა რეალურ თანასწორობას, ან როგორ ახალისებს ინდივიდუალიზმს და კონფლიქტს, ხშირად ესე ინტერპრეტირებენ ხოლმე მარქსს, არამედ იმაზე, თუ უფლებები როგორ ნიღბავენ და აბუნებრივებენ იმ ოპრესიულ სოციალურ ურთიერთობებს, რომლებიც წარმოშობენ უფლებების საჭიროებას. ანუ უფლებების საჭიროების წარმოშობ გარემოებების დეპოლიტიზაციაზეა ლაპარაკი. საკუთრების უფლება მაგალითად აბუნებრივებს ადამიანის მოთხოვნილებას ქონდეს და იბრძოლოს საკუთრებისათვის.
მაშინ როდესაც ეს კონკრეტულ ისტორიულ კონტექსტში აღმოცენებული მოთხოვნილებაა. ისევე როგორც სოციალური უფლებების შემთხვევაში, თუ ჩვენ სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე ვითხოვთ საჭიროების დაკმაყოფილებას, წყარო ჩვენი სოციალური საჭიროებისა ბუნებრივი უფლებების ენით დეპოლიტიზირებული ხდება. ხდება ბუნებრივი მოცემულობა და რომ მივაბათ ისევ პაშუკანის, ანუ ის კლასობრივი კონფლიქტი, რომელიც სამართლის საფარისქვეშ მიმდინარეობს და რომელიც წარმოშობს სოციალური უფლებების საჭიროებას ხდება ბუნებრივი მოვლენა. ანუ აქ საუბარია დისკურსულ გაბუნებრივებაზე. მაგალითისთვის მიუბრუნდეთ ფრეიზერს და გავიხსენოთ, რას ამბობს ის პოლიტიზაციაზე და დეპოლიტიზაციაზე. ფრეიზერი ამბობს, რომ საჭიროების საჯარო სივრცეში გამოტანით, მასზე საჯარო მსჯელობით, ჩვენ ამ საჭიროების პოლიტიზაციას ვახდენთ. მაგრამ ბრაუნის დეპოლიტიზაციის კრიტიკა უფრო ღრმად მიდის. ანუ ბრაუნისეული დეპოლიტიზაციის კრიტიკა ამბობს, რომ ჩვენ ყურადღებით უნდა ვიყოთ, თუ რა ურთიერთობების დეპოლიტიზაციას ვიღებთ გარკვეული საკითხის წინ წამოწევით. ანუ საფრთხე არის ის, რომ ერთი პრობლემის პოლიტიზირებით შეიძლება ამ პრობლემის წყარო, ანუ უფრო ფართო სპექტრი საკითხებისა პოლიტიკური დისკურსიდან გავიდეს. მაგალითად, იგივე საცხოვრის სისტემა. ფრეიზისეული ოპოზიციური დისკურსით შესაძლებელია ადეკვატური საცხოვრის სისტემის პოლიტიზირება მასზე საჯარო მსჯელობის ინიციირებით. მაგრამ მაგალითად ისეთი პრობლემა, როგორიც არის ქალების, ბავშვების და მოხუცების ჩაგვრა და ამ ჩაგვრის შედეგად მათი თანხმობის და ნების გარეშე სახლების იპოთეკის დატვირთვა ან სხვაგვარად სხვა კომერციულ ურთიერთობაში ჩავმა, ეს ჩაგვრა უხილავი რჩება. პრობლემა ხდება ადეკვატური საცხოვრისი და უსახლკარობის წარმოქმნელი პოტენციურად პოლიტიზირებადი სოციალური თემები უფლებების ენით ხდება ბუნებრივი მოვლენა. კიდე ერთი მაგალითისთვის, ისევ საკვებისა და ვიაკამპესინას კონტექსტ რომ მიუბრუნდეთ, საკვების ოფიციალური ეს უსაფრთხოების ჩარჩოს ფარგლებში განმარტებული საკვების უფლება, როგორც ადამიანის უფლება ხელი მიუწოდებოდეს საკვებზე, შეიცავს რისკს, რომ სისტემური პრობლემები, რომლებიც გლობალურ შიმშილს წარმოშობენ, უგულოდაყოფილი და გაბუნებრივებული იქნება. შიმშილი ხდება ბუნებრივი კატასტროფა. საკვების წარმოებისა და დისტრიბუციის არსებული სისტემების ფუნდამენტური გარდაქმნის საკითხი კი პოლიტიკური სივრციდან გადის. რომ შევაჯამოთ ეს ორივე კრიტიკა, პრობლემა უფლებების რადიკალური პოლიტიკისთვის არის არა მარტო ის, რომ ამგვარი პოლიტიკის მიზანი ვერ იქნება ინდივიდუალური უფლებების დაკანონება, მათთვის სამართლებრივი ფორმის მიცემით, არამედ ისიც, რომ ამგვარი პოლიტიკა დისკურსულად აბუნებრივებს, ფარავს და რეპროდუცირებს იმ ოპრესიულ ურთიერთობებს, რომელიც თავად წარმოშობს უფლების საჭიროებას. ანუ პრობლემა, რომლის გადაჭრასაც ამ მოხსენებაში შემოთავაზებული თეორიით ვეცდები, არის რადიკალური პოლიტიკის გამოხატვა უფლებების ენით, ისე რომ ავიცილოთ ეს ორი მარქსისტული კრიტიკა. ამისთვის მეორე ნაწილში ვეცდები მიმჯილო ადამიანის უფლებების პოლიტიკურ ბუნებაზე. ამგვარი ბუნების გააზრებით მივალთ საბოლოოდ უფლებების რადიკალურ პოტენციალს. მინდა განმასხვავო ორი თეორიული მოდელი ადამიანის უფლებების და პოლიტიკის ურთიერთკავშირის შესახებ. ესენია იურიდიული და პოლიტიკური მოდელები. ანუ იურიდიული მოდელი არის წამყვანი, ყველაზე გავლენიანი მოდელი ადამიანის უფლებების, თუმცა როგორც ვიხილავთ, ამ მოდელს არ შეუძლია ახსნას სოციალური უფლებების პოლიტიკური ბუნება და შესაბამისად არ გვაძლევს ვიაკამპესინას ბრძოლის სწორი ინტერპრეტაციის საშუალებას. მეორე, ეს არის პოლიტიკური მოდელი, რომელსაც ავაწყობ ძირითადად ჰანა არენტის თეორიის გამოყენებით, ასევე გამოვიყენებ კლოდ ლეფორტისა და ჟაკ რანსიერის თეორიებს. დავიწყოთ იურიდიული მოდელით. იურიდიული მოდელი თავის მხრივ შედგება ორი ლიბერალური კონცეფციისაგან, ორთოდოქსული ფუნქციონალისტური კონცეფციებისაგან. ძალიან ზოგადად მიმოვიხილავ ორივეს. დავიწყოთ ორთოდოქსული კონცეფციით. ეს უნდა გავიგოთ, ეს კონცეფცია, როგორც ბუნებრივი სამართლის თეორიის პირმშო. ამ კონცეფციის თანახმად ადამიანს აქვს უფლებები მისი ადამიანურობის გამო. ანუ რას ნიშნავს ეს? იმისთვის, რომ დადგინდეს რა უფლებებს ფლობს პიროვნება, ფილოსოფოსი უყურებს ადამიანის გარკვეულ თვისებებს, გარკვეულ მახასიათებლებს, მის ბუნებას, რათა აღმოაჩინოს ის ფუნდამენტური ინტერესი, რომელიც შემდეგ უფლებებმა უნდა დაიცვას. ანუ უფლებები იცავს ფუნდამენტურ ინტერესს, რომელიც ადამიანს, როგორც ადამიანს გააჩნია, იქნება ეს ღირსება, თავისუფლება, ავტონომიურობა და ასე შემდეგ. ამ კონცეფციის ფარგლებში ადამიანის უფლებების არს და მათ შინაარსს ადგენს საუკეთესო მორალური თეორია. საუკეთესო ფილოსოფოსი და არა რომელიმე ხელისუფალი, უმრავლესობა თუ მხარეთა შეთანხმება. უფლებები არსებობს დროისა და სივრცის მიღმა, დამოუკიდებლად პოლიტიკური ინსტიტუტებისაგან და პოლიტიკური გადაწყვეტილებებისაგან.
ეს ტრადიციული მიდგომაა და ამიტომაც უწოდებენ მას ორთოდოქსულ კონცეფციას. მეორე ფუნქციონალისტური კონცეფციის თანახმად, ადამიანის უფლებების არსის გასაგებად, მათი რაობის და შინაარსის დასადგენად საჭიროა განვიხილოთ არა ადამიანის რაღაც აკონტექსტუალური ბუნება, არამედ ის როლი და ფუნქცია, რომელიც ადამიანის უფლებებს აქვს საერთაშორისო პოლიტიკურ ცხოვრებაში. ჯონ როულსი ამ მიდგომის ფუძემდებელია, როულსის აზრით ადამიანის უფლებებს მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია იმის დადგენაში, თუ რომელი პოლიტიკური საზოგადოება, რომელი ქვეყანა შეიძლება იყოს ლეგიტიმური წევრი საერთაშორისო საზოგადოების. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ადამიანის უფლებების დაცვა წარმოადგენს საერთაშორისო სტანდარტს, რომლის საფუძველზეც დგინდება, თუ რამდენად ლეგიტიმურია კონკრეტული სახელმწიფო. ადამიანის უფლებების დაცვა არის პირობა საერთაშორისო თანამეგობრობის წევრობის. თავად ადამიანის უფლებების შინაარსი ამ კონცეფციის თანახმად სწორედ ამ ფუნქციის გააზრების შედეგად უნდა დავადგინოთ. შინაარსის დადგენის დროს კი უნდა გავითვალისწინოთ ტოლერანტობის აუცილებლობა, ანუ ის ფაქტი, რომ ყველა საზოგადოება ლიბერალური არაა და რომ არსებობენ სხვა პრინციპებზე დაფუძნებული საზოგადოებები, რომლებიც შეიძლება ჩაითვალონ ღირსეულ, ეს როლსის ტერმინია, ღირსეულ საზოგადოებებად. თუმცა იყვნენ არალიბერალები. ანუ ისინი იქნებიან ღირსეული საზოგადოებები, თუ დაიცავენ ადამიანის უფლებებს. შესაბამისად, უფლებების შინაარსის დადგენა ხდება იმის გააზრებით, თუ რომელი ნორმების შესრულება შეიძლება გონივრულად მოთხოვოთ არალიბერალურ საზოგადოებებს. მთავარი, რაც უნდა გავიაზროთ ამ ორი ლიბერალური კონცეფციის, ან მთლიანად ამ იურიდიული მოდელის შესახებ, არის სპეციფიკური გაგება უფლებებსა და პოლიტიკას შორის ურთიერთობის. აქ უფლებები წინ უსწრებს პოლიტიკას, პოლიტიკური პროცესები არ განსაზღვრავს უფლებების შინაარს, უფლება შეიცნობა გონებით, მხოლოდ უფლებების გარანტირების შემდეგ შეიძლება ვილაპარაკოთ ლეგიტიმურ პოლიტიკაზე. ადამიანის უფლებები იცავს ნორმატიულ პრინციპს, რომელიც ფორმულირებულია მანამ, სანამ პოლიტიკა იწარმოებს. იქნება ეს პრინციპი ადამიანის თავისუფლება, თუ არალიბერალური, მაგრამ ღირსეული საზოგადოებებისადმი ტოლერანტობა. უფლებები განსაზღვრულია წინასწარ პოლიტიკური პროცესების დაწყებამდე ფილოსოფოსის მიერ. უფლებები ამ მოდელის თანახმად უზრუნველყოფენ იმ ველს, სადაც ლეგიტიმური პოლიტიკა იწარმოება. თავად უფლებები ვერ ახერხებს პოლიტიკური ხედვების და ახალი სამყაროს არტიკულირებას. შედეგად, და ეს არის რატომ არ გამოდგება იურიდიული მოდელი უფლებების რადიკალური პოლიტიკის ასახსნელად, პირველი, ის პოლიტიკური წყობა და სისტემური სტრუქტურული პრობლემა, რომელიც შეიძლება პასუხისგებელი იყოს კონკრეტულ საჭიროებაზე, მის რეპროდუქციაზე, მაგალითად საკვების პრობლემის რეპროდუქციაზე, ვერ იქნება გაკრიტიკებული უფლებების ენით. და მეორე, უფლებების ენას არ ძალუც ახალი პოლიტიკური სისტემის ფორმულირება და გამოხატვა. ეს ორივე ოფიციალური პოლიტიკის საქმეა და პოლიტიკა და უფლებები ამ შემთხვევაში გამიჯნულია. უფლებების პოლიტიკური ხასიათის გამოსაკვეთად კი უნდა გადავიდეთ პოლიტიკურ მოდელზე, რომელიც განსხვავებით იურიდიული მოდელისაგან არათავსებს ადამიანის უფლებებს წინარე პოლიტიკურ სფეროში. და პირიქით განიხილავს მათ პირველი როგორც პოლიტიკური პროცესების პროდუქტად და მეორე პოლიტიკის შემადგენელ ნაწილად. ანუ რას ნიშნავს ეს? ადამიანის უფლებების პოლიტიკური მოდელის ახსნას დავიწყებ ჰანა არენტის ფილოსოფიით. განვიხილავ არენტის პოლიტიკისა და სამართლის თეორიებს. თავად არენტი არ იყო სამართლის თეორეტიკოსი და სამართალზე მისი აზრები გაბნეულია სხვადასხვა ტექსში. ჩემი დისერტაციის ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ ამ გაბნეული აზრებისთვის სისტემური ხასიათი მიმეცა. მოკლედ, როგორც ვნახეთ, ადამიანის უფლებების იურიდიულ მოდელში პოლიტიკა დაქვემდებარებულია უფლებებს. ანუ უფლებები წინ უსწრებს პოლიტიკას და ახდენს პოლიტიკური ძალაუფლების ლეგიტიმაციას. გავრცელებული აზრია, რომ პოლიტიკა სახიფათო აქტივობაა, ის ეხება ძალაუფლებისთვის ბრძოლას და ბრძოლის ძალაუფლების განხორციელებას. ამ ბრძოლაში კი სუსტი შეიძლება დაიჩაგროს და ცალკეული ადამიანების ინტერესები ფეხქვეშ გაითავოს. უფლებები სწორედაც რომ შემაკავებელი ბარიერია ამ აზრის თანახმად, რომელიც აკონტროლებს და ზღუდავს ამ სახიფათო ძალაუფლებას. ამბობენ, რომ ამ ნორმატიული ბორკილების გარეშე დომინაცია და ჩაგვრა გარდაუვალი იქნება. მაგრამ არენტისთვის პოლიტიკის სამგვარი შეზღუდვა თავისუფლების შეზღუდვის ტოლფასია. მაგრამ თუ რატომ ამისთვის უნდა გავიგოთ, რას გულისხმობს არენტი პოლიტიკურ ქმედებაში და როგორ გამოიხატება თავისუფლება ამგვარი ქმედებით? არენტი განასხვავებს სამ ფუნდამენტური ხასიათის ადამიანურ აქტივობას, ესენია შრომა, ხელოსნობა, ფაბრიკაცია და მოქმედება. ანუ გადათარგმნილი მაქვს შრომა labor, work აზრობრივად გადათარგმნილი როგორც ხელოსნობა, ფაბრიკაცია და მოქმედება action. ანუ სწორედ მოქმედება ის აქტივობა, რომელთაც ავთენტური პოლიტიკა წარმოებს. ანუ ეს განსხვავებები უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავიგოთ, რა კავშირია თავისუფლებასა და მოქმედებას შორის არენტის აზრით.
ანუ ჩვენ შრომობთ იმისთვის რომ დავიკმაყოფილოთ ბუნებრივი მოთხოვნილებები, საჭიროებები, იმისთვის რომ გადავრჩეთ და ჩვენი თავის კვალწარმოება, რეპროდუქცია შევძლოთ. ხელოსნობა არის პროდუქტიული აქტივობა, ანუ თუ შრომის დროს ჩვენ მხოლოდ მოვიხმართ და არ ვქმნით არაფერს, ხელოსანი შემოქმედია. თუ შრომა არ არის თავისუფალი, ვინაიდან ის ბიოლოგიურ მოთხოვნილებებზეა მიბმული, ხელოსნობაც არ არის თავისუფალი, ვინაიდან ხელოსნობაში მთავარია მიზანი, წინასწარ განსაზღვრული რაღაც პროექტი, რომლის შეცვლებაც გვინდა, რაღაც ობიექტი, რომლის შექმნაც გსურს, და ხელოსნობა დამოკიდებულია დასახული მიზნების განხორციელებაზე და ლიმიტირებულია ამ მიზნით. ხოლოს მოქმედება არის თავისუფლების გამომხატველი. მოქმედება არის საჯარო სივრცეში სხვა ადამიანების თანდასწრებით, სიტყვითა და საქმით რაღაც ახალის შექმნა, რომელიც არც ბიოლოგიური რეპროდუქციის წრეზე ამიბმული და არც წინასწარ დადგენილი მიზნების ტყვეა. ანუ მოქმედება თავისუფალია ბუნებრივი მოთხოვნილებებისა და წინასწარ დასახული ამოცანებისაგან. სწორედ ასე უნდა გავიგოთ ჭეშმარიტი პოლიტიკაც, ანეტის აზრით. პოლიტიკური მოქმედება არის მოქმედება საჯარო სივრცეში ადამიანების შეკრების ადგილას, სადაც ადამიანები მსჯელობენ და ეჯიბრებიან ერთმანეთს საჯაროდ მნიშვნელოვან საკითხებს. პოლიტიკური ქმედების ეს გაგება უნდა განსხვავოთ საზოგადოების მენეჯმენტისაგან, ხელისუფლების განხორციელებისაგან, მართველების მიერ მართულებზე, ასევე უნდა განსხვავოთ პოლიტიკა ძალაუფლებისთვის ბრძოლისაგან. პირიქით, პოლიტიკა ქმნის თანასწორობის სივრცეს, სადაც ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან თავიანთი განსხვავებული პერსპექტივებით და მსოფლმხედველობებით და თავიანთი თავისუფლების დემონსტრირებას ახდენენ. შეგვიძლია განვასხვაოთ არენტისეული გაგება თავისუფლებისა ლიბერალური თავისუფლებისაგან. ლიბერალური ფილოსოფიისგან განსხვავებით თავისუფლება არენტისთვის არ არის უნარი და მოუკიდებელი არჩევანი გააკეთო ალტერნატივებს შორის. ამას არენტი თავისუფლებებს უწოდებს, ანუ ლიბერტის უწოდებს, ფრიდომის განსხვავებს ამ ორ ტერმინს. სწორედ თავისუფლების თავისუფლებებთან გაიგივებით პოლიტიკა და თავისუფლება ერთმანეთისგან განცალკევებული ხდება. არენტისთვის კი თავისუფლება არ არსებობს პირად ცხოვრებაში, სხვებისგან იზოლაციაში. თავისუფლება ვერ იქნება გარანტირებული სხვის მიერ, მაგალითად პირად ცხოვრებაში სახელმწიფოს ჩაურევლობის უზრუნველყოფით. თავისუფლება არის საჯარო აქტივობა და თავისუფლება არის პოლიტიკაში, ხოლო პოლიტიკურ მოქმედებაში, რომელიც არაპროგნოზირებადია, ულიმიტოა, შეიძლება გავიგოთ ჩვენ თავისუფლები ვართ თუ არა. ანუ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ავთენტური პოლიტიკური მოქმედება ვერ იქნება შეზღუდული წინარე პოლიტიკური პრინციპებით, ნორმებით, მიზნებით, მაგალითად ადამიანის უფლებებით. ამგვარი შეზღუდვა არენტისთვის ნიშნავს თავისუფლების შეზღუდვას. არენტის აზრით, მთელი დასავლური ფილოსოფიური ტრადიცია პლატონიდან მოყოლებული ცდილობს პოლიტიკური თავისუფლება შემოსაზღვროს, ლიმიტი დაუწესოს, მაგრამ ამგვარი თავისუფლება სახიფათოა და მისი შედეგების წინასწარ განჭვრეტა შეუძლებელია. შესაბამისად, მათ ვისაც განჭვრეტადობა და მოულოდნელობების თავიდან აცილება სურდა, ამგვარი თავისუფლება მათთვის საძულველია. პლატონმა თავის დროზე სწორედ ამ მოტივაციით, თავისი ფილოსოფოსი მეფის იდეით შემოიტანა მართვის პრინციპი პოლიტიკურ ფილოსოფიაში და დაამკვიდრა მოსაზრება, რომ მხოლოდ ადამიანების მართველობა და მართულებად დაყოფის შემთხვევაშია საზოგადოებრივი წესრიგი შესაძლებელი. შესაბამისად, ის პლურალიზმი პერსპექტივების, ის თანასწორობა, რომელზეც ზემოთ ვილაპარაკეთ, უარყოფილია. პოლიტიკა ემსგავსება არა მოქმედებას, არამედ ხელოსნობას, სადაც არსებობს მიზანი, მართვა და შესაბამისად პოლიტიკა ხდება ამ მიზნის განხორციელების ინსტრუმენტი. მართველები არიან აქ ხელოსნები, ექსპერტები, რომლებმაც იციან რა უნდა ხალხს და იყენებენ პოლიტიკას როგორც ინსტრუმენტს. ეს მართვის იდეა გაამყარა ებრაულ ქრისტიანულ ტრადიციაში აღმოცენებულმა სამართლის იმპერატიულმა კონცეფციამ, სადაც კანონებს იღებს მართველი, სუვერენი, მონარქი, კანონებს, რომელთა ავტორიტეტი თავისუფლად გამყარებულია ღმერთის სახელით. აქ სამართალი არის გაგებული როგორც ძანებისა და მორჩილების ურთიერთობა. შემდგომ უკვე მოდერნულობასთან ერთად ღმერთი შეიცვლება ბუნებითი სამართლით, თუმცა ბრძანება მორჩილების, მართველისა და მართულის პრინციპი უცვლელი რჩება და პირიქით ძლიერდება. თუმცა არენტის აზრით იყო სხვა ტრადიციაც, გარდა ამ პლატონური ტრადიციისა, და სწორედ ამ ალტერნატიულ ტრადიციაში უნდა ვიპოვოთ სხვაგვარი პოლიტიკური გაგება სამართლისა. ამ ალტერნატიულ ტრადიციაში არენტი ანსხვავებს სამართლის ძველ ბერძნულ და რომაულ კონცეფციებს, ბერძნული ნომოსი და რომაული ლექს. ანუ სამართლის ამ ორივე კონცეფციის მიხედვით კანონი იყო არა ღმერთების, ფილოსოფოსების ან სხვა ზემდგომი ინსტანციის მიერ დადგენილი ნორმა, არამედ კონვენციური ფენომენი, ადამიანების შეთანხმების პროდუქტი. თუმცა განსხვავება მნიშვნელოვანია. ანტიკურ საბერძნეთში სამართალი ესმოდათ როგორც ქალაქის, ანუ პოლისის საზღვრები და კედლები. ნომოსი იცავდა პოლისს და ქმნიდა ფიზიკურ და წარმოსახვის სივრცეს, სადაც პოლიტიკა წარმოებდა. მიუხედავად იმისა, რომ ნომოსი არ იყო დადგენილი ზემდგომი ინსტანციის მიერ და მისი შემუშავება შეიძლება უცხო ტომის ადამიანსაც დავალებოდა, როგორც არქიტექტორს ქალაქის მშენებლობა,
ამ ხრივ ნომოსი მაინც გავს ტრადიციულ ბრძანებამორჩილების სტრუქტურაზე დამყარებულ სამართლის კონცეფციას, რომელიც ზემოთ განვიხილეთ. Საქმე იმაშია, რომ კედლების აშენება, ანუ კანონების შედგენა დაკავშირებულია არა მოქმედებასთან, არამედ ხელოსნობასთან. Და შემთხვევითი არ არის არქიტექტორის მეტაფორაც, კანონი იწერება ისე როგორც ხელოსანი ამზადებს ნივთს. შესაბამისად, თუ პოლიტიკური თავისუფლება გამოიხატა მოქმედებაში, სამართალი როგორც ნომოსი ვერ იქნება პოლიტიკური. Უფრო მეტიც, ნომოსი აღმართავს კედლებს როგორც პოლიციის მკვიდრებს შორის, ასევე პოლიციის მკვიდრებსა და უცხოტომელებს შორის და შესაბამისად ყოველთვის იქნება საჭიროება ვინმე ზემდგომი პირისა თუ ორგანოსი, რომელიც სამსაზღვრებს და კედლებს დაიცავს. ანუ კანონის დაცვას უზრუნველყოფს. შესაბამისად კანონი და სამართალი მოქმედებს პოლიტიკური ლოგიკის წინააღმდეგ, ნომოსი არ არის ამგაგებით პოლიტიკური სამართალი. სწორედ მეორე სამართლის რომაული კონცეფცია, რომაული ლექსი არის სამართლის პოლიტიკური კონცეფცია. და ამ კონცეფციის თანახმად უნდა გავიგოთ ადამიანის უფლებებით ჩვენ. ის უპირისპირდება სამართლის როგორც ძალების გაგებას, რომელსაც ნომოსის ვერ გადაურჩა, როგორც ნახეთ, რომაელებმა უარი თქვეს ნომოსზე და სამართალი გაიგეს არა როგორც ძალებასა და მორჩილებაზე დამყარებული ფენომენი, არამედ როგორც ურთიერთობის შექმნელი, ჩამოყალიბებელი იდეა. საზღვრებისა და კედლების ნაცვლად სამართალი გაიგივდა კონტრაქტთან, შეთანხმებასთან, ალიანსთან. აქ სამართალი არის პირველ რიგში არა რეგულაციის ინსტრუმენტი, რომელიც ლიმიტებს აწესებს, არამედ პოლიტიკური არენის შექმნელი, ადამიანებს შორის ინტერაქციის უზრუნველყოფელი. რომაული ლექს გვევლინება როგორც პოლიტიკური ცხოვრების სინტაქსი და გრამატიკა. როგორც ერთი ცნობილი სამართლის ფილოსოფოსი აღნიშნავს, გრამატიკის წესები არ იქნება, იქმნება წინასწარ წესებს არ ქმნის ინდივიდუალური გრამატიკის მსოდნე. მათი გამოცალკავება ენის პრაქტიკისგან შეუძლებელია, წესები მიმდინარე აქტივობის, ენის გამოყენების შემადგენელი ნაწილია, რომელიც მაინც ახერხებს დაარეგულიროს ენა. ასევე უნდა გავიგოთ რომაული სამართლის კონცეფციაც, ის არის პოლიტიკური გრამატიკა, რომელიც ადამიანებს შორის ურთიერთობებს ქმნის, რომელიც დინამიურია და იცვლება პოლიტიკურ პროცესებთან ერთად და არ წარმოადგენს წინასწარ განსაზღვრულ უცხო ნორმებს. კონკრეტულად უფლებებზე რომ ვისაუბროთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ უფლებები არ წარმოადგენენ დროისა და სივრცის მიღმა არსებულ ან წინარე პოლიტიკურ პრინციპის უზრუნველყოფელ ნორმებს. ისინი კი არ ზღუდავენ პოლიტიკურ თავისუფლებას, არამედ შეადგენენ პოლიტიკურ სივრცეს, პოლიტიკურ პროცესებს და ამ პროცესებთან ერთად ადამიანთა შორის ურთიერთობების შედეგად იცვლება. როგორ გავიგოთ მაშინ უფლების გაცხადების ფენომენი? უფლების გაცხადებას ხმარობ უფლების მოთხოვნის ნაცვლად, იმიტომ რომ უფლების მოთხოვნას მიცემ ტექნიკურ შინაარს. ანუ ჩემი აზრით, არენტის სამართლის თეორიიდან გამომდინარე და მისი პოლიტიკის ცნებიდან გამომდინარე, რომელიც ხაზს უსვამს ერთობლივ უქმედებას, თანასწორობას და პერსპექტივების სიმრავლეს, საჯარო სივრცეში უფლების გაცხადება უნდა გავიგოთ როგორც შეთავაზება, როგორც წინადადება გარკვეული ურთიერთობის ჩამოყალიბების შესახებ, რომელზეც აუცილებლად იქნება კონტრშეთავაზება და სწორედ ამ პოლიტიკურ მსჯელობაში მოხდება თანაცხოვრების ფორმის განსაზღვრა. უფლების გაცხადება არ არის მოთხოვნა, რომელიც ემყარება უნივერსალურ ღირებულებებს თუ სხვა წინარე პოლიტიკურ პრინციპებს, ეს არის პოლიტიკური შეთავაზება. ანუ რომ შევაჯამოთ, სამართალი და უფლებები არის მოქალაქეებს შორის შეთანხმების საფუძველზე შექმნილი, ამავე დროს უფლებები არა პოლიტიკის მალიმიტირებელი, არამედ მისი შემადგენელია. ანუ პოლიტიკა წარმოებს უფლებების გაცხადების გზით, როგორც შეთავაზებები და კონტრშეთავაზებები საერთო ცხოვრების მოწყობის შესახებ. მაგრამ არენტის თეორია ჩვენი ბიზნესისთვის საკმარისი არ არის. არენტი საუბრობს იდეალურ პოლიტიკურ სივრცეზე, სადაც ყველას აქვს შესაძლებლობა იმოქმედოს და საკუთარი შეთავაზება უფლების გაცხადების სახით გააკეთოს. ასეთი სივრცე ჯერ უნდა შეიქმნას. ანუ რას ვშვებით, როცა უფლებების განცხადებელი არ არის მიჩნეული ლეგიტიმურ პოლიტიკურ აქტორად? რა როლი აქვს უფლებებს იმ სიტუაციაში, როცა გარკვეული ჯგუფები გარიყული არიან პოლიტიკური პროცესებიდან, მაგალითად ვია კამპესინა, თუ უფლებები არ არის დადგენილი ზევიდან ქვევით გარკვეული წინარე პოლიტიკური მსჯელობის საფუძველზე, ისე როგორც იურიდიულ მოდელშია, როგორ შეგვიძლია დავადგინოთ რომელი უფლების მოთხოვნაა ლეგიტიმური და რომელი არა? ანუ ადამიანის უფლებები ხომ სწორედ ამგვარ სიტუაციებშია ყველაზე მნიშვნელოვანი და ხელსაყრელი. ანუ სიტუაციაში, როდესაც ინსტიტუციონალური წყობა სახელმწიფო არ აღიარებს გარკვეულ ფორმულირებას მოთხოვნილი უფლებისა. როგორ შეუძლია, რის საფუძველზე შეუძლია მაგალითად ვია კამპესინას თავის მიერ ფორმულირებული უფლების მოთხოვნა. დღეს ვერ ვილაპარაკებ არენტის კონცეფციაზე, რომელსაც ჰქვია უფლება ქონდეს უფლებები. ჩემს ინტერესში საუბრობ ამ კონცეფციაზე და ვამტკიცებ, რომ არენტსაც შეუძლია გარკვეულწილად ამ კონფლიქტური, ამ ვერტიკალური ხასიათის დაჭერა უფლებისა, თუმცა მაინც არასაკმარისად, იმიტომ რომ აიდეალიზებს ამ პოლიტიკურ სივრცეს. მოგეთ არსებობს, მოგეთ პირდაპირ გადავიდეთ აგონისტურ მოდელზე. აგონისტურს აქ ზოგადად ვიყენებ
როგორც აღნიშნავს ფილოსოფიური მიდგომის, რომის თანახმადაც კონფლიქტი არის განუყოფელი ნაწილი პოლიტიკური თემის და ასევე გენერატორი დემოკრატიული პოლიტიკის. Там ზოგადი გაგებით ეს კოლ ლეფორტის და ჟაკ რანსიერის აგონისტები არიან, თუმცა არსებობს განსხვავებული აზრები. ანუ კოლ ლეფორტის თანახმად, იმისთვის რომ გავიგოთ ადამიანის უფლებების არსი, ჩვენ უნდა გავაანალიზოთ, ანუ ეხლა საუბრობთ იმაზე, თუ როგორ უნდა წარმოიქმნას ის იდეალური სივრცე, რომელზეც არანტი საუბრობს. და იმ სიტუაციაში, როცა უფლებები არის უფლებები არ უარყოფილი. ანუ კოდ ლეფორტის თანახმად, იმისთვის რომ გავიგოთ ადამიანის უფლებების არსი, ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ის ფუნდამენტური ტრანსფორმაცია, რომელიც საფრანგეთის რევოლუციამ მოიტანა. რევოლუციამდე მონარქიის დროს ძალაუფლება განცალკევებული იყო უფლებისაგან. მონარქიული ინსტიტუტი ლეგიტიმაციას იღებდა იმ უფლების საფუძველზე, რომელსაც მას ღვთიური განგება ანიჭებდა, მეფე ახორციელებდა მის ძალაუფლებას სწორედ ამ უფლებაზე აპელირებით. პრაქტიკაში კი მეფის ძალაუფლება შეუზღუდავი იყო და ის თავად განასახიერებდა უფლებას. რევოლუციასთან ერთად შემოდის ახალი პრინციპი ლეგიტიმაციის. ეს პრინციპი ცვლის რევოლუციამდელ სახეხად ძალაუფლებისა, რომლის თანახმად ძალაუფლების პრობელი საზოგადოებაზე მაღლა იდგა. ანუ რევოლუციასთან ერთად უფლება აღარ არის ერთ ინსტიტუტში თუ ერთ პიროვნებაში განსახიერებული. შემოდის ადამიანის იდეა და ადამიანის უფლების იდეა. თუმცა ამავდროულად ძველი თეოლოგიური და სხვა ჭეშმარიტებების უარყოფასთან ერთად, მოდერნულობასთან ერთად აღარ არსებობს ერთი განუმეორებელი იდეოლოგია თუ ფილოსოფია, რომელიც განსაზღვრავდა ერთხელ და სამუდამოდ იმას, თუ ვინ არის ადამიანი, ვინ ითვლება ადამიანად, რა კონკრეტული უფლებები აქვს ამ ადამიანს. შესაბამისად, ინსტიტუციონალური ძალაუფლება და უფლება აღარ არის ერთი და იგივე პოლუსი. ანუ ინსტიტუციონალური ძალაუფლება ვერ გვაძლევს საბოლოო განსაზღვრებას, თუ ვის რა უფლება აქვს. სხვაგვარად თქვათ, იმისთვის რომ ძალაუფლება იყოს ლეგიტიმური, ის უნდა მოქმედებდეს უფლების შესაბამისად. მაგრამ ის თუ რა არის ეს უფლება, ამის განსაზღვრა აღარ შეუძლია მხოლოდ ძალაუფლებას, ისე როგორც მონარქიის დროს შეეძლო. ამას ლეფორტი უწოდებს ადამიანის უფლებების სიმბოლურ განზომილებას, ანუ ფაქტს, რომ ვერც რელიგიური, ვერც მითიური მონარქიული თუ პოპულარული ძალაუფლება ვერ შეძლებს ერთხელ და სამუდამოდ ჩამოაყალიბოს ადამიანის უფლებების შინაარსი. ადამიანის უფლებები არსებობს როგორც იდეა, როგორც სიმბოლო, რომელიც ყოველთვის შეიძლება სხვაგვარად ჩამოაყალიბოთ. სწორედ ეს სიმბოლური განზომილება გვაძლევს შესაძლებლობას ჩავერთოთ პოლიტიკაში და შევცვალოთ არსებული ფორმულირებები ადამიანის უფლებებისა და არსებული პოლიტიკური სისტემები, რომელიც ამ ფორმულირებებზეა დამყარებული. ადამიანის უფლებების ინსტიტუციონალიზაცია ვერაზროს ამოწურავს ადამიანის უფლებების შინაარს და ადამიანის უფლებები ყოველთვის წარმოშობს პოლიტიკური მოქმედების შესაძლებლობას. ჟაკ რანსიერი კიდევ უფრო ფოკუსირებულია მარგინალური ჯგუფების მიერ უფლებების გამოყენებაზე. რანსიერისთვის ლეფორტისგან განსხვავებით არსებული ინსტიტუციონალური სისტემა, არსებული ფორმულირება უფლებების ყოველთვის ექსკლუზიურია და დამყარებულია ჩაგვრაზე. ამიტომ ის შეუთავსებლობა უფლებების უნივერსალურ ენასა და კონკრეტულ ჩაგვრას შორის წარმოშობს შესაძლებლობას, რომ უფლებების ენა გამოვიყენოთ როგორც იარაღი არსებული ოპრესიული სისტემის შესაძლებლად. მიუხედავად იმისა, რომ აგონისტები გვეხმარებიან გავიგოთ, თუ როგორ იქნება არანტისეული ეს ჰორიზონტალური პოლიტიკური სივრცე ამ უფლების კონფლიქტური გამოყენებით, ვერც რანსიერი და ვერც ლეფორტი საბოლოო ჯამში ვერ გამოგვადგება უფლებების რადიკალური ბუნების ასახსნელად. არანტისეული პოლიტიკური სივრცე, რომელსაც ქმნის ეს ამგვარი პოლიტიკა, უკვე შეზღუდულია, უკვე ლიმიტირებულია. რატომ? იმიტომ რომ აგონისტებს ინდივიდუალური უფლებები ესმით როგორც თვითმიზანი. ანუ უფლებები ამგაგებით არის ჯერ არ დაკანონებული ინდივიდუალური უფლებები. ანუ უფლებები არის მიზანი და არა საშუალება რადიკალური პოლიტიკის წარმოებისა. ამიტომ პოლიტიკური სივრცე, რომელსაც ამგვარი უფლებების პოლიტიკა ქმნის, ლიმიტირებულია ინდივიდუალური უფლებების ენით და მიზნად ისახავს ამგვარი უფლებების ფორმულირებასა და ინსტიტუციონალიზაციას. ვინაიდან არანტისეული პოლიტიკური ქმედება პოტენციურად რევოლუციურია და ინდივიდუალური უფლებების დისკურსი ცდება, ჩემი აზრით, ლეფორტის და რანსიერის ხალატობენ არანტის პოლიტიკის პოტენციალს. მაგრამ როგორ შეიძლება ინდივიდუალური უფლებები გავიგოთ როგორც საშუალება და არა მიზანი? და შესაბამისად, როგორ შეიძლება რომ უფლებებმა გამოხატონ რადიკალური საჭიროება და არა უბრალოდ საჭიროება, რომელიც არსებულ სისტემაში შეიძლება დაკმაყოფილდეს? ამისთვის გადავალ ბოლო ნაწილზე ჩემი მოხსენებისა და განმარტავ უფლებების გაცხადების სხვადასხვა აქტს და ამისათვის გამოვიყენებ მეტყველების აქტების თეორიას. ჩემი აზრით, პრობლემა იურიდიული მოდელის და აგონისტური თეორიებისაც არის ის, რომ მათ უფლებების გაცხადება ისმით როგორც მოთხოვნა და ჩემი აზრით ის უნდა გავიგოთ როგორც გამოწვევა და აღხსნა ახლა როგორ.
მოკლედ გადავიდეთ ბოლო ნაწილზე და განვასხვაოთ რამდენიმე მეტყველების აქტი, რომელიც სრულდება უფლების გაცხადებით. ანუ ნახეთ რა ხდება იდეალურ პოლიტიკურ სივრცეში, სადაც უფლებების გაცხადება პოლიტიკური შეთავაზებაა და ახალ ნახოთ რა ხდება არაიდეალურ სიტუაციაში, ანუ სიტუაციაში, სადაც უფლების გაცხადება არ ფიქსირდება როგორც შეთავაზება. ანუ რა არის უფლების გაცხადება ამ ვერტიკალურ განზომილებაში, გაცხადება, რომლის ადრესატია ინსტიტუციონალური სისტემა. მეტყველების აქტების თეორია გვასწავლის, რომ სიტყვები ჩვენ არა მარტო ვამბობთ რაღაცას, არამედ ვაკეთებთ რაღაცას. მაგალითად, უფლების გაცხადება, მაგალითად, მე მაქვს სიცოცხლის უფლება, შეიძლება იყოს უბრალოდ აღწერა რაღაც ფაქტის, მაგალითად, ლექტორი აუდიტორია შეიძლება აღწერდეს სამართლებრივ ნორმას, ეს შეიძლება იყოს წაქეზება, რომ სხვებისთვის რომ დაიცვან თავიანთი უფლება, ეს შეიძლება იყოს გაფრთხილება ხელისუფლების, ეს შეიძლება იყოს მოთხოვნა ამგვარი უფლების გარანტირების. ეს ყველა არის ეს აღწერა, გაფრთხილება, მოთხოვნა, ეს ყველა არის მეტყველების აქტი. და მეტყველების აქტების თეორია ცდილობს იმ პირობების გამოკვეთას, რომელთაც განასხვავებს, დიფერენციაციას გააკეთებს სხვადასხვა მეტყველების აქტს შორის. ყველა დომინანტ თეორიას, მათ შორის ლიბერალურ და აგონისტურ თეორიებსაც, უფლების გაცხადება პოლიტიკურ კონტექსტში ესმის როგორც მოთხოვნა. მოთხოვნა არის მეტყველების აქტი, რომლის მიზანიცაა მოთხოვნის ადრესატმა შეასრულოს გარკვეული ქმედება. შესაბამისად, ორივე ლიბერალური და აგონისტური თეორიების შემთხვევაში გვაქვს სიტუაცია, სადაც უფლების მოთხოვნით სუბიექტი აღიარებს ადრესატის უნარს შეასრულოს მოთხოვნა და ასევე მოთხოვნის ავტორის სურვილს ეს მოთხოვნა შესრულდეს. მაგრამ თუ ინდივიდუალური უფლებების გაცხადება მიზნად ისახავს ამ უფლებების უზრუნველყოფას არსებული სისტემის მიერ, მაშინ ჩვენ ვაღიარებთ ამ სისტემის ფუნდამენტურ ლეგიტიმურობას და ჩვენით ინდივიდუალური უფლებების გარემოში. რასაც თან ახლავს ყველა ეს პრობლემა, რომელზეც მარქსისტული კრიტიკის ნახევრის დროს ვისაუბრებ. და შესაბამისად, უფლებების ენით ვია კამპესინას მიერ რადიკალური საჭიროების არტიკულირება შეუძლებელი ხდება. მაშინ როგორ გავიგოთ უფლების გაცხადება? ჩემი აზრით, უფლების გაცხადება შეიძლება გავიგოთ როგორც გამოწვევა. გამოწვევა არის მეტყველების აქტი, რომელთაც შეტევა ხორციელდება გარკვეულ უკვე არსებულ მტკიცებაზე, მტკიცებაზე, რომელსაც აკეთებს გამოწვევის ადრესატი. მაგალითად, თუ დისკუსიის დროს ერთი პიროვნება ეუბნება მეორეს, აბა დამიმტკიცე თუ შეგიძლია, საუბარი არის რაღაც უკვე არსებულ მტკიცებაზე ადრესატის მხრიდან, რომლის გაქარწყლებაც გამომწვევს სურს. ანალოგიურად, უფლებების გაცხადების დროს გამოწვევა გულისხმობს შეტევას არსებულ სისტემაზე და ამ სისტემის მტკიცებაზე, რომ მას ძალუც უზრუნველყოს ყველა ინდივიდუალური უფლება. უფლების გაცხადებით, როგორც გამოწვევით, ეჭქვეშ დგება არსებული სისტემის ლეგიტიმურობა, სისტემისა, რომელიც წარმოშობს უფლების საჭიროებას, მაგრამ რომელსაც არ ძალუც ამ უფლების დაკმაყოფილება. ეს არის პროვოკაცია მიმართული არსებული სისტემისაკენ, რომელიც ცდილობს ამ სისტემის არალეგიტიმურობის დემონსტრირებას და ამ აქტით ინიცირებს პოლიტიკურ სივრცეს, სადაც უფლებების ახლებურად გააზრება და ახალი პოლიტიკური სისტემის ფორმირება ხდება შესაძლებელი. ანუ უფლების გაცხადება არის გამოწვევის აქტი, რომელიც ინიცირებს პოლიტიკურ პროცესს, რომელიც შეიძლება გასცდეს ინდივიდუალური უფლებების ენას და პოტენციურად შეუძლია დააფუძნოს ალტერნატიული სისტემა. რომ შევაჯამოთ და მიუბრუნდეთ ვია კამპესინას, ამ მოძრაობის მიერ საკვების უფლების გაცხადება არის საკვების არსებული გლობალური რეჟიმის გამოწვევა, რომელიც ფუნდამენტურად აკრიტიკებს ამ რეჟიმს, მისი უნარობის გამო უზრუნველყოს აღნიშნული უფლება. ამ კრიტიკით იქმნება დისკურსული სივრცე, სადაც ისევ უფლებების, მაგრამ ახლა უკვე არა ინდივიდუალური, ამათ რაღაც სოციალური, კომუნალური უფლებების სახელით, შეთავაზებებისა და კონტრშეთავაზებების გზით წარმოებს პოლიტიკური მსჯელობა საკვების დისტრიბუციისა და წარმოების ახალი სისტემების შესახებ. ასე უნდა გავიგოთ ვია კამპესინას მიერ ინდივიდუალური უფლებების ენის გამოყენება, როგორც საშუალება, რომელიც არტიკულირებას აკეთებს რადიკალური საჭიროების და ქმნის სივრცეს საკვების სუვერენიტეტის რადიკალური დისკურსის საწარმოებლად, ახლა უკვე გადააზრებული უფლებების სახელით.